გავიძმაო, ძალიან კაი თამაში შემოგთავაზეთ. გუნდებო, ძალიან ძალიან დიდი მადლობა ორივე გუნდს. ამ თამაშიდან გამარჯვებული არის პარტიზანი მებაღეები. რომელსაც ულოცავ ნახევარ ფინალში გადასვლას, გილოცავ პარტიზანელებო, ძმაო, რავი, მართლა ძალიან კაი თამაში იყო. მე თავიდანვე აღნიშნე, ძალიან ძალიან გამიკვირდა რატო დატოვეთ ღია პიკებში ლებლანკი და აივერნი. მე არ ველოდებოდი, იმიტომ რომ რანკონ აივერნია. კაი, სენა შევცვალოთ. ახლა კი ო გურამ. ეხეთ საკმაოდ საინტერესო თამაში მოდის. ხუთი სპარტანელი versus collapse. პერსამ დაჯექით ხთორა შექვნალობი. ოიმე! ოიმე! ეკალანი შეჭემო! ო? მატალაპა! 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 აი! აი! ანუ მიყო. აი! ეკალანი, ბიჭო! მატიათასი! მიდოცავ შეჭი. აა, მიდოცო, ხო არ გადაობ ძმაო! ღმერთმა ბევრი მოგწეს! ხო გაიგე. ღმერთმა მოგწეს ბევრი! მატალაბა! უღრმესი მადლობა დონაციისთვის, ძალიან ჯიგარი ხარ. ვინ იყო? ჯი თუ ჯი? მოიცა წავიკითხოთ. კომენტარებში წერენ ფეიქიაო და რავი, ანუ ნამდვილი ყოფილია ესე იგი. ეხლა ცუდად გავხდები. მადლობა გიო ძმაო, ჯიგარი ხარ ძალიან. რატო ვერ შედიო? მოიცა შენ დაფლეული ხარ, მეკითხი თუ გინდა. იგი თუნა აი. საერთოდ ასე გითხომე ფეიქი. ვინა ჭკიანი? ანუ ხო, ანუ ეხა გიჟერა რო არ ხარ ძმაო, ანუ წეგანაც ვიცოდი ნამდვილი იყავი პროსტა არ გადმოცემა შენაც. ხო არ გადაობ, გული წამიო ეხა. ოიმე! ბევრი მოგწეს! ბევრი მოგწეს! გიყვარში თუჯი? სხვათაშორის შენს მაფიის ღამებს უყურებ ხოლმე და ძალიან საინტერესო არის. ჰიტას ხარეს ხარ ხოლმე ყველაზე მეტად. მე ხوار ხარ ძმაო! ხო გაიგე? მე ხوار ხარ! გადამეხადოს! ოი მე ბიჭო. გიხოცები რუმში შექუნა. რუმში შემაქუნევინ ერთი წამი, თქო. ой, мне ведь ещё отец. О, шин, чудот. Ой, мне, бичо. Шамбала кап. Драфти, драфти, хо? Ту есть, ту. Турнамент, турнамент драфти. Ой, мне, змао. Ой, мне. О, როგორ მინდა რამე დავამტრიო. მაგრამ მინდა რამე დავამტრიო. შენ გო, მე არაფერი. მე არაფერი მიქნო. ხო არ გადაობ ძმაო, რავი, მართლა კანკალებ. არა, სერიოზულად მადლობა. ანუ მოდელი მიეცითო. მოიცა ვიპოვო. ნო. გურამა ჰოპა. ოიმე. ოიმე. ჩის ფერიკიერა ძმაო, მე ყველაფერს მოგცემდი და ამ წერაფერებიც არის. როგორ? აი მე ხوار გადა. ცუდა თავი. ოი ჩატონირი გაუ ხუთი სპარტანელი versus collapse მომწეროს. ხუთი სპარტანელი versus collapse-ის ლიდერებმა მიწერეთ მიშოს და დაგაინვაითებთ. მადლობა კიდევ ერთხელ გიო ძმაო, ჯიგარი ხარ ძალიან. აი მე, ძმაო, ძა. როგორ წავიყვანო?
ურამა დაამტრიო ვითხოვე და რა ვიცოდე რომ მე შენ ძმაკაცი ვარ და თელ ცხოვრება შენ გულით უნდა მომიწეს ხოტარება. მე არაფერი არ მიქნა. ხო, 150 კაცია სტრიმზე და ძალიან დიდი თხოვნა იქნება რომ დავალაიქოთ რა, ძალიან მნიშვნელოვანია ლაიქები. 200 მაინც ავიდეთ მინიმუმ, იმიტომ რომ ცხებსაც ამოუგდოს და აგერ ძმოვერთმა YouTuber-მა ნახა უკვე და თუ ბევრი ნახავს, კაი იქნება რა, ზოგადად ამ თამაშს თუ ბევრი ნახავს საქართველოსში და ბევრი ითამაშებს. როგორც კომპეტიტიულ ლიგას და არა ის როგორც solo queue-ს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ solo queue-ული ლიგა ძალიან კიბო არის. ოი, სტრიმი დავალაიქოთ და გადავაზიაროთ ჯგუფებში. ბიჭო, ანუ აუ, ვეღარ სუნთქავ ძმაო. სუდათ მიკაკუნებენ მეზობლები, მეგონი გამოგდები, მეგონი დამიძრა. მეგონი დამიძრა. მოიცა. ვინც ვერ მიხვდით რა მოხდა, მეზობელი ამოვიდა ჩემ ხომში და ვა. ოი მე ძმო. ოი მე რა ხელა მოტივია კი არა ვალს ვიხდი ბიჭო, ცუდად გავხდე. ხალხო, სინექსას ხმა თუ თქვენ უბანშიც გამოვიდა ეცოდეთ რომ ჩათვალეთ მეგობარი დაუქორწინდა რა. ექტიმა იყოს. აი, უცა. ოი, უცა. ეს ხა. ოი, დი. იყო დრო, როდესაც მიშო იძახდა, რომ არავის არ ვაინტერესებდა მსხრობაში, თუმცა მისი მეზობლებიც კი მის ერთგულები ყოფილან. ყველანი მოვიდნენ, ვაინტერესებთ რა ხდებაო. მაგარი თქო, ხარ თავიყუში. უცა, აუ, ცუდა თავი, ცუდა ხარ, მართლა არა ვარ კარგიც, მართლა. სიგა, გეტყვი მე. ნუ მოწის ციკარტული. გამოყოლე. ისდეც. ყველას რომ მეტი დარაკეთ არის ცუდად არის კაციო. ნახე რა ციმო ხედა. მართლა არ ვარ კარგი. მიხარია შეჩე. მე შენი ბედნიერი სახე დავინახო და მაგაზე მეტი მეტად არავის. სახისთან ახალი ხარია. ხო, ძგედა ვიცი. ხო, რა გაკეთე? ლექსი შემოიყარეთ უნდა ვინ. ისამ თემის სახელები მითხარი უცებ. ხო ხო მესენჯერში მიწერთ ეხლა ვიგე პასუხით ბოდიშით პროსტა სტრიმზე ვარ და უბრალოდ ხარხებ ხოლმე რა. ეს ვერ ცუდად ვარ თქო მომეხმარე შეჩი. ოიმე. ოიმე. აუ გუნდის მონაწილეებს ცოტა ხან ცუდად თავარ. კი. კი. აუ, ცუდა თავარ. აა, გუნდის სახელები არის 5 სპარტანელი კოლაფსი. მე. აუ, გეხუცები, მოდი წაიყვანე რა. არ ვარ კარგად, შეჩიმო და ტელეფონი ფთხო. ფთხო რა, ვერ ვლაპარაკო. აჰა, დაჯი კი აქ იქნება. აუ, ცოტა ხანი უნდა გავდგო, ცოტა თავარ ძმებო. Exclamation mark. მაშინ მარი მიწავი კითხო. რა არის ეს? რა არის? რა არის? ანუ რა მოხდა ბიჭო ეგეთ რა ხდება?
ხო გაგიჟდა მგონი ეს ხარულისგან. აა, ო, იძახის. იმ ხედა მინუს 6 მოქთვალებში. კიდე ჩორის. ხო? ერთი მოგდენ. ხედა, ო. ხალხო, ძალიან დიდი თქონა იქნება, რომ გიორგის გულები გაუსპამოთ რა. გულები კი არა. აუ, და რა შეგძლიათ ის? მადლობა გიოდიდის მომ.